მეხუთე წელი არა სამსაკითხო დაკავებული, რა ვიცი, ნაწლებში ძართული იყო, მაცივრები არ იყო ესე ბაზარში. ჭირდა გატანა ექსპორტზე. ეხლა რა ვიცი, სახელმწიფო დაფინანსებით გვაქვს მაცივრები, რომელსაც გვიმართვდება უკვე დამუშავება, შენახვა, ექსპორტზე გატანა. და უკვე წელს ძალიან დიდი სხვაობა აქვს წინათლებთან შედარებით, უფრო უკეთესად გავგავს, ვინახავ, გამუშავებ. რა თქმა უნდა, მაცივრების ხარჯზე არ გვიფუჭდება პროდუქტი, გლეხიც კმაყოფილია, მოაქვს ჩაბარებს. კმაყოფილი მიდის ჩვენც ამ რაღაც შენახვიდანი, ჩვენც კმაყოფილები ვართ, რაღაც შრომებთ, მუშაობთ. 120 ტონა ეტევ ამჟამად ჩვენ მაცივრებში. გადამუშავებით, რა ვიცი, ნასეზონზე სადაც 1700-800 ტონის გადამუშავება შეგვიძლია.